გენდერული თანასწორობა პოლიტიკურ პროცესებში ამ თემაზე ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დისკუსია მიმდინარეობს. შეხვედრას გენდერულ თემატიკაზე მომუშავე არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე ხელისუფლების, პოლიტიკური პარტიების, რეგიონში მცხოვრები, ეთნიკური, უმცირესობებისა და მედიის წარმომადგენლები ესწრებიან. ისინი გენდერული თანასწორობის კუთხით არსებულ პრობლემებზე, ასევე გარკვეულ სტერეოტიპებზე, გენდერული თანასწორობის საერთაშორისო და ადგილობრივ დოკუმენტებსა და ინსტიტუციონალურ მექანიზმებზე მსჯელობენ. რატომ ხდება ისე, რომ ის ამომრჩევლები, რომლებიც უფრო მეტ პროცენტს წარმოადგენენ საქართველოში, ანუ ქალი ამომრჩეველი 52%-ია დღეს საქართველოში, რატო არის ასე ნაკლებად წარმოადგენილი არა მარტო საკანონმდებლო ორგანოებში, რატო არის ნაკლებად წარმოადგენილი ხელისუფლებაში, რატომ არის ნაკლებად წარმოადგენილი გამგეობებში, საკრებულოებში?